Arguinda brmebi viqot da ar davinakhot problemebi am kveqanashi am ganzkhadebit dasrula euto saparlamento assambleam sakartveloshi vizite. Assambleis prezidentma da vitseprezidentma bolos shekhodra parlamentis taumjdomarestan gamartes da jurnalistebtan shemajamebeli briefingi moaqves. Chota leninizmia saarchevno kampaniashi romlis mizani mtris ganadgurebis mtsteloba da ara programis tsardgena. Am sazogadoebashi ar arian trebi tkva assambleis prezidentma. Eutos delegatsia mis konkretuli institutebits daasakhela romlebits mati azrit tsina saarchevnod ობიექტურობით გამოირჩევა. ესენია სასამართლო და სახელმწიფო აუდიტი, რომელიც ასამბლეის შეფასებით არანათელი ინსტრუქციებით მოქმედებს და თვითნებურ ძალაუფლებას მიმართავს. აუდიტის საეჭო გადაწყვეტილებები მკაცრი და არაპროპორციული ჯარიმები და მოახლოებული არჩევნების მნიშვნელობა. ეს იყო დელეგაციის ხელმძღვანელთა ძირითადი სასაუბრო თემები. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია წინა საარჩევნო გარემოს შესასწავლად თბილისში ორ შაბათს ჩამოვიდა. დღეიდან კი ეუთოს მისია საქართველოში საპარლამენტო არჩევნების დაკურვების მიზნით მუშაობას ოფიციალურად იწყებს. ამ მისიაში 15 ექსპერტი და 28 გრძელვადიანი დამკვირვებელი შევა. There is a little part of Leninism in this election. ცოტა ლენინიზმია საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანია მტრების განადგურების მცდელობა და არა პროგრამების წარდგენა. ამ საზოგადოებაში არ არის მტრები. მნიშვნელოვანია პარტიებმა აჩვენონ ხალხს თავიანთი პროგრამები და იდეები. State audit agency or chamber of the council. ხედავთ რამდენიმე პრობლემას. შეიძლება ეს იყოს არაობიექტურობა სამართალდამცავი ინსტიტუტების მოქმედებებში. ძირითადად ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო აუდიტის სამსახური. ამ ინსტიტუტების მოქმედებები განვიხილეთ ექსპერტებთან და დაინტერესებულ მხარეებთან და გავაფრთხილეთ, რომ ისინი მოქმედებენ არანათელი ინსტრუქციებით. ჩვენი შეშფოთების მეორე საკითხია სასამართლო. გვინდა ვიხილოთ ნათელი და ნაკლებად არაობიექტური ინსტრუქციებით მოქმედება. ნეიტრალური ჩარევა სხვადასხვა საქმეებში. რასაც ხედავთ, არის საზოგადოების დიდი პოლარიზაცია. შეიძლება ვწდები, მაგრამ პოლიტიკური მეტოქეები, თანამდებობის პირები და ოპოზიცია, როგორც ჩანს, საერთო ფასეულობებს არ იზიარებენ.